გამოვლიდნენ. შეჯიბრში მონაწილეობა მიიღო ქვეყნის 10 სპორტულმა კლუბმა ჯამში 150-მდე სპორტსმენმა. საპრიზო ადგილები გათამაშდა ხუთ დისციპლინაში: ბიჭები, გოგონები, ბიჭების წყვილები, გოგონების წყვილები და შერეული წყვილები. აბსოლუტური ჩემპიონობა იზეიმა დანიელ ვაგარშაკიანმა. ტურნირი ბადმინტონის ფედერაციის, სპორტის ტურიზმის და ახალგაზრდობის საერთაშორისო ფონდის და კერძო სექტორის ჩართულობით გაიმართა. დღევანდელი პირველობაც მოგვცემს საშუალებას, რომ რამოდენიმე სპორტსმენმა მიიღოს უკვე ასპარეზობაში საერთაშორისო ტურნირებში მონაწილეობა. ბადმინტონი არის ოლიმპიური სახეობა და შესაბამისად ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ ფედერაციის ხელმძღვანელობასთან ერთად, სპორტის სამინისტროს ერთად, კერძო სექტორმაც მიიღოს მონაწილეობა სპორტის ამ სახეობის განვითარებაში. ეს არის ერთეულის წყვილის და შერეული წყვილების მედლები. ბადმინტონი არის ჩემი სპორტი, უკვე 6 წელია დავდივარ და მაგიტომაც ძალიან მიყვარს. პირდაპირ ეთერში 4 საათზე დავბრუნდებით, ეთერს კი ბიზნეს პოსტი გააგრძელებს.